მოგესალმებით მილოვას ახალ ვიდეოში, რომელიც ჩემი ოთახიდან არის, ხო? და სტუმარი ყავს ჩამოსული სპეციალურად ამ რეაქციისთვის გორიდან. ჭალიდან, გორიდან. და რას გვეტყვი ნიკოლოზ? არ მაქვს ნანახი და რავი, ჩემი აზრით საინტერესო ზოგადად უყურებ ბეთლებს? კი, ვუყურებ ხოლმე რა, ერთ-ერთ ლაივ ბეთლზეც დავესწარე. ჩემი აზრით ვინ არის საუკეთესო battle MC? ბიჭო, ეხა ამ მომენტში ბანი რა. ბანი? ხო, აი ეხა და რამდენად კრიტიკული იქნებით, როგორც ეხა ვიძახით ბიჭო, ეხა უსმენ, ეხა მოსმენით უსმენ, მაგრამ ძალიან გამოცდილი ესეთ მაგ საკითხში არ ვარ, ასე რომ რავი, შევხედოთ რა. სათხე რომ დავიწყოთ ანუ. დავაი. უი, დაალაიქეთ, გამოვიწერეთ არხი და სპონსორი ვინ არის? მაქსვინი. აუ. მაქსვინი. აბა სპონსორით. გამარჯობათ, ჩვენი მანქანის პროექტის სპონსორი არის მაქსვინი, რომელიც არის ახალი ქართული გემბლინგ კაზინო. საიტზე თანხის შეტანა შეგიძლიათ Visa Mastercard-ით. პრომოკოდის გამოყენების შემთხვევაში მილოვა თქვენ მიიღებთ 25 ლარს საიტზე ბალანსზე. საიტი არის 25 პლუსი. წარმატებას გისურვებთ ყველას. მადლობა მაქსვინს გვერდში დგომისთვის და იმედია გავაგრძელებთ კიდე თანამშრომლობას. მოდი, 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 მოდი. ზე დავა. გოგო ეგონ დააფოლოეთ. მოეჭვე. ინსტაგრამი ამონაც და არ ამოალათებს ეს. არა, სადღაც აქ. მე ხო იცი ეს არ ეს არის BB Flows სეზონ უკეთესი არა? MC რა არის? უკეთესი არა, რო არ ვიცი მეთქი შეჩემა ვინ მოიგო? ხო, აბა შენც ხო არის? Yeah VST ESK VST-ს რეკლამაში ადგილი გამონახა მიშკამყლეობების კეთებაში პადელი კი ნახა ჯერ VST მერე ეს ტრეველი ბანი განსაკუთრებული ყლეა ბესტსელერი ვა ძმაკაცი მყავს ორი გაბრიელი რა გაცინებს ერთი გაგაციმებს მეორე კი გაგაცილებს ქსელი სტაბილო მაგ მოვაღარო ორეგანო შეში კაცობას ვერ ვხედავ ხო და მომექალო აღარ ვიბეწლავებო და დუხზე მოეძრა ილო ბერო შულთა ლიტერა და გულზე მოეშვა ფეხი ვერცად მოიკიდე შეიცვალე გუნდები შენ ხარ PvP-ს თვიური თვეში ერთხელ ბრუნდები სიტყვა დამიხარჯე როდის უნდა მომცევალი კი შენ ხარ სტიქია დაგეგმილი არ იყავი და ახლა ხვდები ჯიმა რა უნდა ვინ არის ბანი შენი საყვარელი რეპერიც ჩემი ძმაკაცი არის კაქტუსზე იბაზებს ვიცი კვიციონა ვარი რაც გინდა თქვი ეგ თემები ჩემზე აღარ არის ქამარი და ის არის რა, მაგრაძის ბიცე მინდა აღვნიშნო. სხვათა შორის. ძალიან კაი შეყვანა აქვს, დავაი. რა აქვს? შეყვანა აქვს ძალიან მაგარი. ანუ კაი სტარტია, რა გჭირთ ჩემი კაცი. ესასწორზე დაგიდებ კლეს მთელი გენგი მოეხმარეთ მარტო ვერ წაიღებს ზევიდან შენი გენგი ქვევიდან ისე ვივა შუაში შენ იყავი ორგია გამოგივას და თუ კი ვერ შეძელით ჩემი დაგდება ერთად შენ წარმოგვიდე კი სირად მე სირიუს ბლექად მოვიტან ჩემ ფლოუ შენთან მოვიტან მოვიტან ჩემ ფლოუ შენთან მოვიდა ამიცი ეს ფლოუ არ გადება ამოდი იარები გამომყვა ამიდან next step ჩაჩქილებს გაგახსენებ წვიმა გიხარია გოგოს მოგი ვერ დავამღავ ტემპი რო შეცვალა შეჩემა, მაგას ვამბობ მერე თო. ხალხი ანუ ფლოუს ამოყავ. ხო რა, ხო ნელ-ნელა რა. კი, კი. მაინც დათიაშვილი არის უფრო დახვეწილად ლაპარაკობს რა. მოდი აი ხუთი ქართული რეპერი შენი ტოპ 5. ვისაც უსმენ. აი მეოთხე დასე უოჭველი პირველზე? ხო, ეგ პირველზე უოჭველი. ზაზა ნოზაძე. ფულა. ესენი ცალკე დებენ ხოლმე ტრეკებს. მაგრამ მსმენელი ხარ. არ ვარ მსმენელი შეჩემა ზოგადად რა. მარიამ ლამას თუ უსმენ, მარიამ ლამას. ეგ ყველაზე მაგარია. ხო და აი მოდი რა. კი დებენ ცოტა ესენი. მარტივად რო სათვალე იმიტომ მეკეთია რომ ხალხო გადათენებული მაქვს ორი დღე და მოდი რა გააკრიტიკეთ ეს მე არა. ჩავრთეთ ეხა. ბიჭო, აქ რო გავუკეთოთ, რო გადავთარგმნოთ რაღაც ენაზე, რა თქვა რა. ნახე მე ვსაუბრობ ადამიანურ ენაზეც. დასველებ შემოვედი სფეროში და ფიქრს ხდება პანიკა იგივებული ემინემთან არ დაიჯეროთ ეს ისტორია მან შექმნა მასავით უნდა იყოს შენი ვოუნრება ვერ ვფიქრობ მოსკამ რა მიქარა მარა თავში არეულობა ჰაიპი წავიდა მარა თესლი და ბრუნება მაქვს ფლოუ მანქანა ბრუნდება ჯერ მაცადე გახურება ვერ გიშველა პელეს თვალში დაწერილმა ქულებმა რაღაც ყველა ჩვევა ბანი კურდღელს მიგიგავს ორ წუთზე დიდი რაუნდი მარტო PvP-ში გაქვს შენზე მაღლა ვიდექი სულ ზევიდან გიყურებდი თუ კვლავ არ დაგავიწყდეს ფინალზე სირას მიყურებდი ისე რა უნდა ვინ არის ბანი შენი პირით მითხარი რომ მე წავიღე ფინალი გამოაღვიძოთ ჩემი კრაუდია მძიდარი და მომთხარ სადაც შენი დექი მე ის ფინალი. აგათა კრისტ რო ახსენებ შენ ლოკი ვარ ბასკერვილო ცხრენის ჭამით გინესის რეკორდებში ვერ შეხვალ შვილო თუ ამას დაერქვა ფინალი ფინალურია ფინიში ფინიშის ხაზთან მიმისჩინა დაბლით ვისადი რადგან გადის საზონა დაირო და ფრენზონა ჩემთან არ გავა ექს კოვა აქ მე ვარ მეინ პერსონა ფიქრობ მაგ ვინ თარბოლას ტყუილად იმატებ წონას ვერაფერს მეტყვის საწყის პატივს არ მივაგებ შეხსოვნას კოვა ეს რო დამიყენე კოღომ რაღა ჭამოს არ ვარ სათამაშო და არც სათანადოდ არ. ვერაფერი არ გინახავს. მე თუ ფანჩი არ მაქვს, მაშინ ეს ფანჩით გამილახავს. შენი პირი თქვი შემდეგი ბიტი არის ჩემი ტაიფი. ნუ გრცხვენია ბავშო, აღიარე რომ ჩაიჯვი. როგორც ყოველთვის. პირველი ხო აპასო, დათინა რამდენს დაუწერდი შენ? რას? აი პირველ რაუნდს. ლეხარ? ამ ტიპს რამდენ აი პირველ იმას რამდენ დაუწერდი მეთქი? ასე როგორ უწერ ხო უნდა მორჩეს ანუ იმონაცვლე. ხო მორჩა შეჩერება და ხო და ამ ტიპის შემოწმას რამდენს უწერ? გადავახვიოთ ანუ ბარტაბას უსპინო. გაუშვი ერთი რა გაუშვი ბლიად. ბლიად. გავუშვეთ ბლიად. გავუშვი ბლიად. ჩემგან ხელმარცხნივ! ია ია ია. Eminem mode. ია, მე არა მაქვს პრინციპი ან მორალი ან ბედი, მელოდა აქ ხალხი და მაგიტო გამოვედი. ყველამ კარგად იცის მაიკს მე რის გამო ვდებდი. ჭრა დაკერვა PVP-ზე ჩემს გამოა ტრენდი. რა დაწერა მოსკამ ჩემზე რას გამოათრევდი. მოდი გამოვისწრო ფანი რატო გამოხვედი. მომინდა რომ სახით ვაწმენდინო მონოჰოლი ყველა ჭორი კანას დავუშალო მთელი ბოი ბენდი. ძმაკაცობა არ არის ვიღაცას ხელს თუ ჩაკიდებ. რამდენი ჭორიც მომიგონეთ იმდენჯერ ჩაკიდებ. ზუსტად მახსოვს ნუმერაცია რამდენ ვაბიჯე სახეზე, მაგრამ თქვენ აშკარად სხვა ტიპებია დიდეთ. ვაფშე რატო დაიშალეთ? რა კარგი გენგი იყავით. სპონსორმა ყუთი მოგცათ ალბათ ვერ გაიყავით. გაგიტყვათ ჩემგან ერთმანეთი რო ვერ დაიცავით. ან იქნებ ვინმეს გამო სხვა გოგო ვერ გაიცანით. რო გაიყო გზები არ მინდოდა ამისი თქმა. ბანის ვერ ვაჩერებ არ მინდოდა თავისი თქვა. რატო დაიშალეთ? მოდი გული გადაგვიშალე. იქნებ დიჩი მარგარიტმა შენი სამი სიტყვა. ია bow down მოსკა bow down დაგაჩოქა ერთმა რაუნდმა ფიქრობ რა უნდა ბანი ვინ არის? როცა ჩემპიონი ლაპარაკობს დაიჯვი სეზონობზე მოვიპარე შენი ნაჩუქარი ფინალი. ჯერ სკაიმ დაგაგდო მერე თოვლი დადნა ფინალში გაეწუწა რა ქრინჯობა იკადრა. ჯერ ტიპი ადგა რაღაც ბრონის ჟილეტი დადგა მერე დაიკიდა რეპი პოდკასტებისა და მეტ მომიწვია მისვლა ხო იცი შენც რო იციან მანდ რომ მე იაზვებოდი. ნაჩუქარი ფინალის გამო ზევიდან მიყურებდი არ იცოდი მეც რო შემხვდებოდი შენ ბოზო. ახლა გირჩევ როგორ უნდა დაიბრუნო დიდება დღეს თუ მომიგებ აგიწევენ თამასას. ბოხი ხმითი ბაზრე დრამატურგია და დედა ნარჩენს ჩვენ მივხედავთ ჟიურიში დავაყენებ თამადას. მე ვარ ანჩელოტი 4-3-3 ვთამაშობ ვარ ულტრა. რა დრო აქვთ? ეს ტექსტი რო დაწერონ რა დროში ბიჭო, ერთი თვე რა ყველაფერს. ერთ თვეში წერენ ყველაფერს. წერს, რა. ხო, მაგრამ შეზღუდვა ხო მაქსიმუმ ერთ თვე არის. ანუ ერთ თვეში უნდა დაწერო ხო რა სადღაც. მე ხა ამისი უფრო მომეწონა ჯერჯერობით. ბიჭო, მე ისე ვარ რა 60 არ მომწონს, 60 მოსკას. აა. ნახოთ ჯერ. მე მგონი ბანი არ ევასეო. არ ხდება ფანჩები, გამოვედი რადგან ბეთლი მომენატრა თორე შენზე თესლი MC რო ვარ, მაგას არ ჭირდება მსაჯები, ფანჩლაინი არ არის დინამიკი და ქარი ვარ, შენ თუ ფარი იგავი ამაში ხმალი ვარ, ა შენ და ჰარა ხარ ეხა გიცანი, ჰა ნიკი მოდი ერთი გაგვიკეთებ პანი ვა, კოათებ აღანა ჩაფქინე დეეტაკე დემონებს, ქნიჯის გავლა დამემართა გამიშვი, ჩათვალე ეს ბეთლი მომიგე და ჩემზე თესლი რეპერიც ხარ, ოღონდ გეხვეწები ცოტა ხანი დაიჯვი, მოსკა 24 კამიჯი პროსტა ჯერ იყო, მთავარია ჩემპიონის ვერსი, მერე თქვენი ფლოუ, იმდენი ბოღმა აღებინე შენგან გავაკეთებ მასკარპონეს რეცეპტები და გამუღამებინო, მნიშვნელოვანი ვარ შენ კი ვერ იტან პროსტა, მე კი შენივე ბოსთან გეტყვი შენი და დროს ყავ, ხალხი ჩემო სასმენად მოვიდა ყველამ და პოსტა, თორე ყველას კიდია PVP სლემიც და მოსკა say ვა, მგონი ცხოვრება ჯოჯოხეთად გიქციე, გავხდი ხალხის ჩემპიონი სანამ ჰაიპს მიზდიე, მერე სეზონზე გამოვედი ძმაკაცები და გიგდე ბოლოსამდე კი და ჩემი ტრეკიც გაგამიქსიე, yeah fuck outta here. მე მირჩევნია ძალიან. ბიჭო, მე მგონია რომ მოსკამ წაიღო პირველი რაუნდი. აი რა. არ მithანხმებით ხო? არა. არ გამოვდექი ანუ. ბიჭო, შეხედე რა, უყურებ და ხვდები რომ იმან აჯობა. კაი, არ გაუტეხოთ, არ გაუტეხოთ, მოსკას ჯობია. აი, ჯობია რა. აი, რამდენი როგორ აწევ შენ, რამდენი პროცენტი? სადღაც 1 60 40-ზე იყო პირიქით შენ რას თქვი ხო? ჯობია რა. ხო, 1 10-20%-ით მოუგონს. გავიშვი აი. აქამდე რა კრაუდი არ იყო შეიძლება რომ უსმენდა? რატომ მაკაჭავ? რა? გავთიშოთ. შენ ეგ თვალი არ არა, თვალები ეს უნდა გეკეთოს. აა, კაი. ხელმარჯვნივ მეორე რაუნდი! გავიმეორებ. PvP-ში დამაბრუნეო, კოას თხოვო და ჯიმა რა გინდოდა ცოდობი ისედაც მქონდა. ყველას ეტენება ვისთანაც კი ბიფი ქონდა, არის მოსიარულე ლუბრიკანტი მიკროფონთან. გირჩევ რომ დატოვო მონოჰოლი შენი ნებით, რადგან გიღიმით არ ნიშნავს რომ ვარ კეთილები. რეპერო კი არაა 112 სანდო ზარო, ხო და გაჯვი პაჭკოი შენ აბოზარო. მიდი ხო და ვერა უნდა და ვინ არის ბანიზე, თუ კი ვერ გაითავისე ეს ბეთლი რატო გარიშკე? ჩაირი. რა? ანუ კაია მეთქი ეს მაგრამ ანუ იმის სტილი უფრო მე ვავსებ მე მაგალითად რა. ხო. და ბეთლი გახსენი კარიბჭე პანჩების საცავიდან ამოვიღე თავი გავერთე. ტრაკი რო არ უნდა ლოკო გამიგონია, შენ ხარ მახარა და ფლოუ არის ჭყონია. ბიპოლარი რო ხარ ვაცოდინოთ მოსახლეობას, ჯერ გაგვიღიმებს და მერე იტყვის რამე ყლეობას. იმდენი ფლოუ აქვს როგორც უნდა ჭრის და კერავს, ვაჟკაცობაზე მეტი ფლოუ რო გაქვს ეგ ტეხავს. ნეტა ვიცოდე ბედინებს შენ რა დაგანათლა, რაც არ უნდა დაერათლები და არ გამართლა. მიყურებდი ბალი როცა შედეგი დავდე, 10 სანტიმეტრი მოიკელი თუ გინდა მგავდე. მე მეგრელი ლანისტერი სისხლი მეტყობა ტანზე, მე თუ პატარა ვარ გათამაშებ სამეფო კარზე. Gang bang თუ გინდა დავიწყო თავიდან თავისი თავ თავიდან მე ვერ გაითავისა ვიცი ხალხმა ჩვენი ბეთლი ცალკე რა დრო აღიქვა ქურთი ქართულ ენაზე და ჯამნად თავზე გაიჯვა. ჩემი მიწისძვრები შეიგრძენი ყველა ბალი და ნატოს შხემა კართან ბალი შენ ხარ ჩემი მარიტა. ორი სიტყვა გარითმა გიო რუსია ლეონიდა შენ ხარ მატილდა. შენმა ვერც ერთმა დაკმა ვერავინ ვერ აბაუნსა. ყველა დარტყმა არის მძიმე რო წერტილი დაუსვა. ხო და ნიშანი არ არის შენი გამოძახილი. სანტა კლაუსის ტანზე ხარ და სად არის მარხილი. როგორც პირველ ბედზე ბარი დღესაც ისე ატირდი. კოლიზეუმი კარგად ვიცი ეგ გზა მაგ გავლილი. წინა ბეთლები კარგად იცი და მე მაგ ზავნილი. გატრიალებ ისე როგორც მეორად იქარვილი. მე დღეს არ ვიქნები კოა რო ავტეხო ხმაური. ისე გაგასაღებ არ მჭირდება აურზაური. უნდა ჩამოვართო ყველაფერი რაც კი აბადია. ცოტა ველურია მაგრამ მაინც მორჯულებადია. ხო და ჩუმად არა ვინ გაგვიგოს. ტრეფიკინგი უნდა მოვუწყო დღეს ჩვენ სამიგოს, მაგრამ ტირის ვერ აჩერებ და მიღვა რაცნემლები. როცა ტრაკში გამუკეთე ჩემი მწარე ვერსები, ხო და შეიღე სული ხორთი წისფერო. შენ როგორ უნდა წამიწიო ბიჭო წისფერო? შენ ცოტა პირფერო, ცოტა მლიქმნელო დასთვის არ იყოს ჯეო რეპის სტრიპერო. სიტყვა დავდე ბედზე ამას რო არ ვეალესები, მოსკამ რა სხვა შეასრულა და შეცვალა წესები. არ ერევა დიდების საქმეში უბრალო ბიჭია. მომიყევი როგორ შეგაფასა იაგო ხვიჩია, მაგრამ რატო იაგო ეგ ვაფშე რა მოსატანია? ვნახე ლურჯი ავტობუსები შენს კლიპებში, ამის ტანს კი არა სულ სჭირდება სტერილიზაცია. ბევრი არასწორი ფული მოხვდა შენ ჯიბეში. ფოთის მერიამ კი ბანის ჯიბე გაასუქა. ხალხი აჯვამდა და ინსტაგრამი გააუქმა. იცოდე რომ შენთვის მენანება ფურთხიც, როცა ქართველობაში გჯობია ქურთი. ჩემი ძმაკაცები მაკითხავენ ჩემებით, შენ კი შუში შენობას აკითხავ ჩვენებით. ისევ გამიყურე სელა სალამ შეგდგები, შენ აკეთებ კრაუდი ანუ. ანუ ნახე პირველ რაუნდთან შედარებით ეხა არის ბევრად კარგი რა. მეზი ტახასნაირი ფლოუ აქვს იმას. ანუ ხალხიც მაგიტო აყვა რომ მეორე რაუნდი ჯობია რა თავის პირველ რაუნდს. მაგუს ტრაკით მე კი ტექსტებით, მე რამდენე გვამი ჩემ წინ მე კი ვერ ვძღები. უკვე მივირთვი სადილი შენ ხარ დესერტი, არ ელოდი რაც ხდება და ცრემლი გერევა. შენი დემენტორი გაქმე ბედნიერებას. მერვე მილი გაიარე სცენარზე ერთი წერს, არ ვეთანხმები სცენარს შევეცი happy ends. თუ კი შენ ვერ დადე ვერსი შენი გენგი წერს. ნიკიმ ჭკუა ვერ გასავლა ხო და მე მიწევს. მე თუ რამე გაგიტარე შენ ამან არ გაგახაროს, ისე ვიზამ ხალხს ჟუმანდელმა შენ ძმება დაგაყარონ, ვინც კეიჯის ჩაუდო ეს იმადობა მსხარს. ეხლა მე გეტყვი რომ მართლა გადაახდი მორალს, არც ერთი მორალი ბანი შენ არ გაყენებს ზიანს. მე ვამბობ სიმართლეს, იმიტომ რომ მამაჩემის გაზრდილი ვარ. ეს რაზეც ღადაობ და ვუყურებდი თვალცრემლიას. შევეცი ჰიტლერს, შენ კი შეუერთდი ჰოლოკოსტის სიას. ეს ჩემი ლაინებია ეს, ბიჭო, რეპს ვაზრებ. მზად ვართ? მე ვიკითხე, მზად ვართ? მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ! ჩართე. Yeah. Yeah, punchline თერაპია უნდა ჩაგიტარო მოსკა დაძაბე გონება გაიხსენე ის მომენტი შენ აქ რომ გადაწყვიტე მოსვლა. ალბათ ვერ გაიაზრე რა და გვხდებოდა მეორე აფერისტი სენაკელი. ჰეიზენბერგი ვარ პროექტის თუ გინდა არ მოკლა ბოზო თქვი ჩემი სახელი. ბანი ვაუ! Yeah ორ მარტს გამოვდივარ და მთლიანად ცვლიან ფორმატს. არ ვთამაშობ ფრენს ბიჭო არ ვუყურებ ნორმას. ამიტომაც გადავიხელ ყველა მორალს ყველა პრინციპს ყველა მიცის რომ ახლა შემიძლია ვდგე მარტო მიკისრო. თქვენი ბანდა თუ ბანდო ეს გუგა თუ ავთო თუ მეორე ჯერ ისევ ნიკისლავ და რო შეგახსენო ჩემი სახელი არ მჭირდება კუა მოჰავ კიდა ბრიუს ბაფერი. ჩემს ყველა წარმატებაზე შენ პატარავდები ანუ მგონია რომ მონოჰოლში ვერ დამთავრდები. კაროჩე ეხა რასაც დავაკვირდი რა, ბანი იცი როგორ იწყებს? ნელ-ნელა ნელ-ნელა და ეგრევე ბუმი არის რა. აი ესე ნელ-ნელა ნელ-ნელა და უცებ ეგრევე იმენა ისა აქვს რა. ვაფშე სხვანაირად აგრძელებს იმენა. აი თავიდან თითქოს მოლოდინი არ გაქვს და იმ მოლოდინებს აჭარბებს ვაფშე რავი რაც რას ელოდები რა, მაგას გეუბნები. ხო თქვი მე. რა თქვა? აი გააგრძელე მე ჩემის წყობით თქვი. ეს ამ ფინალი რომ მოვიგე მე ღამეს როგორ გეძინა? ედიტორ რასაც ვიტყვი არაფერი არ ამოჭირ. აუ გავუში ბლյად. ბიჭო. ძალიან ხო არ გეწყინა შენ გული გერე ვარ გარმე ნიჭი დამანათლესო და აგერ დრამინა და ვორონცოვზე ბედინა ასე ვა არ წიე ბოზო ფინალი მოვიგი არ წიე ბოზო ჩემპიონი ვარ და არ წიე ბოზო შენ ძმა კაც მოვუგი არ წიე ბოზო კამარი ჩემი არ წიე ბოზო თვალებში მიყურე არ წიე ბოზო მთლიანად დაგშალეთ არ წიე ბოზო მეტი ბოღმამი და არ წიე ბოზო ია მომიწია დიდი ხანი მოსლა გამოსულიყავი ბედზე რადგან მევასება პროსტა მონოჰოლში ვდგავარ ყველა გულა მიმაქვს სახლში როცა არი ბიძე მოსკა ან და სანიკიძე კოსტა ვა ია ბოღმის ჩადრევას თუ კი დავუპირებ პანჩლაინთან ნარევას მე ვარ ზარბაზანი შენ კი პროსტა საზარბაზნე ხორცი და თან აპირებენ YouTube-ზე დადებას ია არაფერს განდობ ყველა ძმა კაცი ხარ არა ხარ სანდო მკიდია მე თქვენი ბანდო და ლეიბლი თავზე გადაჯმულებს სულ ხვდები მარტო არასდროს არაფერი არ გამოსდის და თანაც კითხვაც კი არ უჩნდება რატომ ვერსების ამოჭრა კი არა ისეთებს დაგმართებ ეს ბეტლი ვაფშე არ დადონ ია ეს არის ჩემი დასახლება მე ან მიყვები პრინციპს ხან მოგება ხან წაგება ეგ შენთვის არის ძმები თორე მე არ ვეგუები და ეგ არის ჩვენ შორის ყველაზე დიდი განსხვავება. შენ ხარ გიგა კვეტენაძე რთული საკეთებელი მანქანა როცა გეტყვიან გარეპე გარეპე. ძალიან დიდი იმედგაცრუება არის მოსკას თავის ძმასთან ერთად თუ კალათბურთზე რო ატარებენ ვაუ მე კი ვარ უკარება ამ პროექტის ეს ნაშა ვერავინ მეპარება შენაირ ტიპებზე წერა ცოტა კი მეზარება. შენ ხარ ტოტო ულტრა პრო მაქსი თვალები დაგება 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 აზრები იქნებ ისწავლო როგორ უნდა ხუმრობები და მერე სეტაპების აგება. პირველ რიგში ვაზელინი ნუ ხარ ნუ ეტენები ვინც მოგიგო. რემატჩში მაინც ჩარტარდება და უნდა გამიქაჩო. მგონი არასწორად გაიგე გამიქაჩო თვალები დამიქაჩე. ივას უკნინ და რაყლე სახითაც ვიყურებდი ყოველთვის ეგეთი ბოღმიანი უნდა დარჩე. თუ არა ეს რაუნდი იმენა აი ძალიან თესლი რაუნდი იყო. ეს ჯერჯერობით ბეთლი იმისია. ბანის. მე ერთ-ერთს ვიტყოდი. ნიჩია? ხო ბიჭო. პანჩი, მაშინ გეგმაბე, ვერასდროს ვიქნებით შენ და მე, გამოვედგინათ სიბრალული შენ და მი, ისე ვევასები შენზე ვფიქრობ დღე-ღამე. ია, მოსკა არის მონა, ჩემი ყველა მონაცემი გააჩნია ჰოდა მოსაცემი მომცეს. და მე არ მჭირდება მოსაწევი, პროსტა ხუთი მოსაწვევი მინდა ყველა წევრი რო დაჩმორდეს, ია. გადაწვით ყველა ეკრანი, 2 მარტი არის ტრანი, დღე როცა კინაღა მოიგო მოსკამ ან უბრალოდ დღე როცა დაბრუნდა ბანი. ვაუ! ვიტყვი რა. მოსკამ ეხა პირველი რაუნდი როგორც წამოიღო მაგალითად, აი სულ პირველ რაუნდში რო იყო რა. მაგისი მეორე რაუნდი ჯობდა რა. მაგრამ ზუსტად იგივენაირად ბანის პირველ რაუნდს თავისი ბანის მეორე რაუნდი ჯობდა რა. მაგიტო აჯობა ეხაც. ანუ აი პირველ რაუნდში რაც იმას რა, იგივე რო ყოფილიყო, მოსკა აჯობებდა ეხა, მაგრამ ვაფშე სხვა ანუ ლეველს ზრდის ყველა რაუნდში რა. რა უნდა ქთანიკე დაალაიქონ ვიდეო. დაალაიქონ ვიდეო, გამოიწერონ არხი და სპონსორი თო. ლაიქი, საბსკრაიბი და ეს იყო ის, რასაც ელოდებოდით ამდენი ხანი? მაშინ მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! Yeah. ბანი თვითონ შოუა არ გააჩნია მორალი. თუ შოუ ხარ გატრიალებ იღბლიანი ბორბალი. შენ თვითონ ახდები სიტყვას და მითხარი მე რა გიყო. არ უთქვამს არ გამოვალო ეგ უბრალოდ სქრიმი იყო. სკაისთან ბედზე მახსენა, ივასთან ბედზე მახსენა, ჩემზე ლაინებს არ ხსნება მთელი სეზონი დამზებდა. ანტე კი წაიღე ტიტული, მაგრამ კაცის სახელი აღარ გაქვს. რუსია შენი ბრალია რომ ერთ-ერთი კამარი აი ამ ტყლეობას აქვს. გახსოვთ ეს რო ფლექსის ხოდი მქონდა. ნახუი ბიჭო ბედზე მოსკა მოვდა. დასულ ორი თვის წინ ბიფი მქონდა. 2 მარტი მონოჰოლში მძიმედ მოხვდა. ისეთი ამაზრძენია რომ ყველა სურს ამის ცემა. უყვარს ბიფი რეპერებთან ბოლოს ტრაკის მიცემა. რეფერენსებით მოგიგებ, ჩემთვის დასალევი ხარ, მაგარი დასაჯმელი ხარ, მაგრამ რა საყვარელი ხარ. სულ ჩემი თვალ წევდი თავს, თუ პრიკუპში ჩამკეტეს, შენ როცა შეგაშინეს მგლებმა ურეკავდი პანტერებს. ია, ყველა მომესენიე და ცუდად გამოიყენეს მომენტი რომ ვიყავი ჩუმად. ეშმაკის გამოღვიძება სურდა, დიდი ხანი ფლოუები ჯოჯოხეთში ხურდა. დავუკითხავად შევაღე სამოთხე შკარები ყველას ეგონა და მეცი და აღადგინე ძალები ჩემი ფლოუ აზრაელის და მაგრიე ფასადები ამოვგიგე მარაგები და გადახე შედეგები. არ წივი ვიტყვი რომ ნახო ვინ რა კაცია. ბანი შენი ტოლი ვარ, მაგრამ შენთვის მე ვარძია. პოტიდან ჯობს ოღონ შენგან არა, მოსკას ძალები რო ვერ გათვალა, თავს სიმართლეებს რო გადაიღალა, საფლავი თვითონვე გაითხარა. იმის მაგივრად რომ ბიჭო ცოტა კაცობა გესწავლა, დგახარ სირივით იძახი, ქუჩა არ ვიცი და რა ვქნა. დამოკიდებულება გაქვს ცუდი, დავიწყოთ თავიდან როგორ წუხდი, ბრალია თავისი თავიდან დუდი, ჩასრულ საგდიო დასუნი, თურმე რეკავ და სენაკი, მოსკა მიშველეო ერთხელ, ჩემი დისი წაშალონ და. შეკითხვის. ფემინურო ქალო აზაზელი ტრეკებს მოგიწვნის. ბანი ჩვენში რო ვთქვათ რა მოსატანია გინება, მაგრამ ყლეს რო დაგიძახებ, ვიცი არ გეწყინება. ვიცი ეს თემა ათასჯერ გადახარ შე უკვე ტვინში, მაგრამ რა ვქნა უნდა ვთქვა, კიდევ ტაჰას იგიდევს პირში. შიშით მიყურებდი, როგორ არ დაგიწყო კაიფი. ბლოკთან ახლოს კი არ მოჯვი, ვიცი შიშით ჩაიჯვი. სულ ჩემი ღწება დარჩება, ეგ პირველი სამოსელი, ველოდები სრულ ვერსიას, მე მოგიწყე გამოცდები. მე შენ თავიდან მახსოვხარ, ფოთიდან რო ჩამოხვედი, განა ცუდი ბავშვი იყავი, უბრალოდ გამოყალევდი. ჩემს უკან დგანან ძმები, არც ერთი არის შენი ფანი, ხო და ყველა ერთ ხმად გეტყვით. იდი ნახუი ბანი! გავამხნევ. კაროჩე, აი პირველი ორი რაუნდი რო ავიღოთ ერთად, ეს მესამე რაუნდი ჯობია იმენა რა. მესამე რაუნდი ეს ძალიან თესლად. აა, ოსკას ძალიან საკაიფო იყო. ნახოთ აბა ერთი რას იზავს ეს. რას ზავს ისა? რას იზავს ეს? ჩვენი ძმა კიდევ ერთხელ PVP Flows მეორე სეზონის ჩემპიონი არა. აი ეხა იქნება პიზდეცი. ეხა იმენა აი პიზდეცი. ეხა MC ჩემგან ხელმარცხნივ. ნელა შეიძლება დასწყებს ეგრევე. რა რა? აა, შეჩემა დაუმუღან პროსტო როგორ წავა რა. კარგი ბეთლი. ნელა შეიყვანს დაცხებს ეგრევე. ეგრე შვება შეჩემა. ბიჭო, ნელ-ნელა შეყავს და ეგრევე იდი ნახუით რა, ორივე ვაფშე რა. იყო ალბათ რადგან მოყვა მიწისძვრა ბავშვებს ვანახოთ ამ პროექტში არ არის სისხლის ზღვრა მოსკა ჩემი ძმაა ხალხო ფანჩებს არ უნდა ჩეკი. მოდი მე იქანე დამაყენე შენ აქ დადექი. ადგილი ვცვალო ჩვენ კომფორტის ზონაში მამყოფე. ბეთლი არა ბრძოლა მარტყოფის არ დამეწუწება მაკოფე. სულ ერთად იყავით მარტო მე აიწონა მე გადავწონე. მოსკა დებილია მარტო ზის ვუნდერკიდი როგორც ამბობენ. რა დავაკელი ბიტზე კვლავ დამანგრეველი. ვარ ფაქი დამაკაველი მაკრატლი თუ გადაჭერი იკივლე და ვარ კარტელი. თან ახალი თან ვარ ძველი თან შემტევი თან ვარ მცველი. მეინსტრიმი თან ანდერი ეს რაუნდი დამქანძველი. მანამ დანა მამიწა და აჭარბებს მოლოდინებს. სანამ ბანი თესლად რეპავს მოსკა პროსტა ხროტინებს. ნუ ღმუი ხარ ბიჭო კამეჩივით გვიყურებს ხალხი. მეგრელების ჩემპიონთან და ისევ კრახი გაქ დეჟავიუ და ცოტა მერიდე. მონოჰოლში არასდროს იქნება შენი დღე. I'm bringing sexy back ჯობდა ძველი ვერსი. ვარ მოსკა თუ ხუცესი ღვთის კაცი ან ექვთიმე. ხარ ფრისტაილის მასალა პროსტა არ მიღირ წერად. შენ რომ მე მომიგებ მგონი მარტო სენაკში ჯერად. შენ ხარ მათი რობოტი და რასაც ეტყვიან ყლაბავს. მგონი მაგიტო ფიქრობს დღემდე რომ მოუგო ტაჰას. ია ვატრიალე ყველა ლეიბლი და ვერდი ბოლო ვერსი არის ჩემში. Baby goat-ი აღარ ვარ შემომერია მე ჭაღარა წვერში. არ გირჩევ გადამემტერო აქ დიდი აზრებია პატარა ვერში. ყლეზე მკიდია დღეს მოგება მოსკა და არც ის უკაი ამბებში თუ გავატან. მოსკას აიბს თუ კი გავატან. ორი დღე და უკან დავიბრუნებ ერთი პატლეცი რო თავში დავარტყა. რეიტინგი თუ კი დავარდა ანუ ბანი ცოტა ავადა. რა გახუარ ვიბაზროთ ხო რო დავკერო ჟიური და ათა ბაბადან. არ გამოვრიცხავ თან არ მგონია ბეთლი წავაგო. ხომ არ ჯობია ვერსი ვწერო და წესი ავაგო. ჩემი მტკივნეული რაუნდები ხატავს დიდ ცურას. მოსკა ყლეზე მთავარია არ ეწყინოს გიგუნას. მაიკის საპირწონე არტისტებს თუ იპოვით. მომითრიე და მოსკასთან ერთად დავაყლიფონებ. მკვდარი რეპერების სიას კიდევ ერთს თუ შევმატებ. ანუ მონოჰოლი კიდევ ერთხელ გავადით გორე. არ გდისავ, არც კითხავ ის ექს რისავ. შენ მართლა არ ხარ კრისა, მე ჰაიპი არაფრისგან. დღეს მოსკა in my prison ვარ კარცერი პითებს მიზანს. არ ვაშორებ ერთი ვერსი და ყველა მოჭამს მისას და გაგმიქსავს მონალიზა რაუნდ. 1 2 1 2 1 2. ხო, კამერა გაგვითიშა და ვიბაზრეთ. რა ძალიან ისეთი ბაზარი იყო თან რომ იმენა რა ვიცი დათიაშვა. ეხლა 2-1 მოსკას 2-1 მოსკას სასარგებლოდ, ხო ამბობ ეგრე? კი. მე ვამბობ რომ 2-1 ბანის სასარგებლოდ. შეიძლება ბოლო რაუნდი მოიგო მოსკამ, იმიტომ რომ მართლა კაი იყო. წინათთან შედარებით საუკეთესო იყო რა. ანუ 50-50 რაუნდი იყო მაგას გეტყვი უეჭველ. რა ვიცი, შეიძლება 1-2% მოსკამ მოიგო, იმიტომ რომ ამისი ეხა ეს რაუნდი ძალიან მომეწონა რა. ხო და რეალურად ბეთლი აი იცით ვინ მოიგო თქვენ? არ ვიცი მე წარმოდგენა არ არ არც მე არ ვიცი. ამან იცის შეჩემა ალბათ. ანუ რა ვიცი, კაროჩე მე ვამბობ რომ გეუბნებით რომ მოსკა, ჩემი იმით მოსკა. ბანი კაროჩე. ჩემი აზრით ჩემი არა იცი რომ მოიგო მოსკამ. არა. ანუ ვინ მოიგო ვიცი. მოიგო, ვინ მოიგო, მაგრამ თავისი მე მგონა ეხა ის მუღამი გქონდა რომ არც ერთმა არ ვიცოდით. არც მე არ ვიცი. თქვენ არ იცით, მე არ ვიცი. შენ იქ მე ვიცი. ეს იქ იყო. კაი. ბანი. მეც ბანის პირველ, ანუ კაროჩე პირველი მეორე რაუნდი წაიღო ბანი. და. მესამე რაუნდში მოსკვა ამოაუქაჩა რა. აი ზოგადად სხვა ლეველი იყო, კაროჩე მესამე რაუნდი რა. მაგრამ ის არის რა, აზრები გაიყო რა 2-1 იყო რა და მეც ეგრე მაგას ვამბობ რომ მოსკვა მოიგო ჩემი აზრით. ძალიან მადლობა ამ ბედისთვის. ჩემი ხმა ბანის მესამე რაუნდში. ჩემი აზრით რა ვიცი. მეც მაგას გეუბნებოდი. ჟიურში ფასი. ბანი მოიგო არ ვთქვით მე და დოთი ხო და მე ჩემი აზრით მოიგო მოსკამ თქვა. კაი, რატო? ანუ შენ ამბობ იმას რომ ჟიურებმა არა, ერთი წუთი, რატო მოიგო? მე გეტყვი რამდენიმე არგუმენტს, რატო მოიგო ბანი. შენ მითხრა რამდენიმე არგუმენტი რატო მოიგო მოსკამ. პირველი ორი რაუნდი მოსკასი იყო ძალიან ნელი ტემპი, ანუ ლეველაპის მხრივ რა. და სანამ მეორე რაუნდში მოსკა მოიხოდა ძმა, მეორე რაუნდში ბანი ვაფშე სხვა ტემპით წავიდა. ჩემ მეორე ქონდა უფრო მოსკას. ნუ კაროჩე ყველაფრის შეჯამებით აი ესე, თუნდაც ფლოუ. კაი, ჩვენი მოწყანი ხო. კარგად იყავით ხალხო, მადლობა ვინც უყურებთ ვიდეოს, აბა ჰეთ. ლაიქ, subscribe არ დაგავიწყდეთ და 80,000-ზე დოთიაშვილმა გააძლევს ესეთ ჩელენჯი რომ მე დაგპატიჟებთო გორშიო ვარიანშიო. ოპა. იცი ვარიანი, ნუ რესტორანს ვიკისრებ ეხლა ვარიანი ძვირიანი ხოდი არის. სპონსორი შენ გყავს, შეჩემა შენ დაგვპატიჟე. სპონსორი შუაში წერან თქვი ძმა. აი მასე იყოს კაროჩე.